რომელიც ამჟამად იმყოფება ხანგრძლივ შენახვაზე. ესენი? თავისუფლად. გამარჯობა. როგორ ბრძანდებათ? კარგი, დიდი მადლობა, კარგად სასუფთავი არის ყველაფერი როგორც საჭირო არის. ამაზე კარგად. ესეც ქუთაისიდან ჩამოვიტანეთ ეხლა. შენ ესენი? ესენი ქუთაისში რო გააკეთე? კერავენ, დიახ, დიახ. ქუთაისში კერავენ? კი, ქუთაისში. ჯანელი ვარ. ამაში და ბეტონი ჩაახსნეს და აი ტანკის იმის განახსნეს. აუ, კაი კაცო. დღეს ჩვენ მოვინახულეთ ნორიოს საცვლელი ცენტრი, რომელიც ჩვენ სახმელეთო ძალებს გადმოეცა, შეიარაღებულ ძალებს სულ ერთი წლის წინ და სწორედ მათი დიდი მონდომებით მოწესრიგდა აქაურობა. ეხლაც მიმდინარეობს დამატებითი სამუშაოები, რაც მთავარია, აქ აქვთ ყველა პირობა უკვე შექმნილი ჩვენ ჯარისკაცებს წვრთნისთვის, რეაბილიტაციისთვის, სასროლეთის მოწყობაც არის დაგეგმილი. ძველად ეს ადგილი ეკუთვნოდა რუსეთის სამხედრო ბაზას და მე ძალიან მიხარია, რომ სწორედ დღეს დამოუკიდებელმა ქართულმა შეიარაღებულმა ძალებმა შეძლეს ამ ყველაფრის ესე მოწესრიგება და ჩვენი ჯარისკაცები აქაც გაევლიან წვრთნებს.